მოგესალმებით ვიხოს ტელემაყურებლებო მედია კავშირი ობიექტივი აგზელებს მუშაობას ეს გადაცემა სკანდალი მე კი მის სამყარო ვახტანგ ბეგიაშვილი გახლავთ ყოველ კვირაში 4 შაბათს 4-ის ნახევარზე ხვდებით ხოლმე ერთმანეთს ძალიან საინტერესო თემები გვაქვს თქვენ წერთ ხოლმე Facebook-ში და ძალიან სასწაულოა ჩემთვის იმიტომ რომ თქვენი მოთხოვნების შესახებ ვაგებ ხოლმე შემდეგ გადაცემებს. ეს ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს ბატონი სანდრო ბრეგაძე, მოძრაობა ეროვნულების ლიდერი. დიდი მადლობა ბატონ სანდრო, რომ გამონახეთ დრო და ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. თუმცა ბოლო მომენტში ობიექტივი არ ეხება განებურებული თქვენი სტუმრობით, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა რომ დავთანხმდით დღეს. იმიტომ რომ მართალი გითხრათ ძალიან ბევრი რაღაცა ხდება ჩვენ ქვეყანაში. ბევრი რაღაცა ხდება თქვენ ახლა დიდი ხანია ხართ პოლიტიკაში ეროვნული მოძრაობიდან მოყოლებული და აი დღევანდელი სიტუაცია მე ცოტა სახიფათოსაც მიმაჩნია. იმიტომ რომ აი ვავიღოთ სხვადასხვა აქტივობები რაც მარტო თბილისშია აგერ დღესაც ბანკი საქართველოს გაკუთრებული მიანაბრეები რუსთაველზე სტუდენტობა თქვათ რომელიც ითხოვენ მუშების უფლებების დაცვას კანცელარიასთან და ასე შემდეგ საკონსტიტუციო განხილვები თუნდაც აი ყოველ განხილვაში ჩანს რომ ძალიან დიდი დაპირისპირება მოსალოდნელი თქვათ მოსახლეობასა და მართლ პარტიას შორის და ასე ვთქვათ, ყოველდღე რაღაცა ხდება ამ ქვეყანაში. და აი დღევანდელი სიტუაციას როგორ შეაფასებთ? დღევანდელი სიტუაცია საკმაოდ ძნელი შესაძლებელი არის, რადგანაც ეს არ არის რაღაც კლასიკურად სისტემატიზირებული, რაღაც პოლიტიკური ან სოციალური ან საზოგადოებრივი სისტემა, რომელზეც შეიძლება ცალსახად ისაუბრო და თქვა, რომ აი თქვათ ეს თქვათ ჩვენი ხელისუფლება მიყვება ან ამ იდეოლოგიას, ან იმ იდეოლოგიას, ან იმ გზით მიდის, ან ამ გზით მიდის. მე უფრო მეტად ამას ყველაფერს შევადარებდი ქაოსს, დიდ ქაოსს, რომელიც რა თქმა უნდა მოსალოდნელი იყო ქვეყანაში, რადგანაც ჩვენს ქვეყანას აქვს ჩვენ და სამწუხაროდ ისეთი ტიპის მართლობა, როგორი ტიპის მართლობაც არათუ თანამედროვე მსოფლიოში, არამედ მსოფლიო პოლიტიკის ისტორიასაც კი არ ახსოვს. ზოგი ამას არაფორმალურ მართლობას უწოდებს, ზოგი თქვათ სხვა რაღაცას უწოდებს, მაგრამ რეალურად ჩვენ ქვეყანაში არ ვიცით თუ ვინ არის რეალურად საკითხების გადამწყვეტელი პიროვნება ან პიროვნებათა ჯგუფი. ოფიციალურად ჩვენ ვიცით რომ არსებობს ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილი, არსებობს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი მარგველაშვილი, მაგრამ ვინც მთავრობაში ნამყოფი ადამიანი არის, ვინც პოლიტიკაში აქტიური არის, ვისაც ასე თუ ისე ინფორმაციები აქვს, მათ ყველა მშვენივრად იციან, რომ კვირიკაშვილს მაგალითად არავინ არ ეკითხება თუნდაც თავისი მინისტრთა კაბინეტში ძალოვანი მინისტრების დანიშვნის საკითხს. მას მოსდის ეს გამზადებული სახით და ის უბრალოდ ბეჭედს ურტყამს ამას ყველაფერს, რათა ეს გააოფიციალუროს. ასევე არის პარლამენტი, რადგანაც საპარლამენტო უმრავლესობაში ჩვენ და სამწუხაროდ შეინიშნება კი არა არის უკვე ჩამოყალიბებული რომ ეს არის რაღაც ადამიანთა კრებული რამდენი არიან აღარ თვალსოს 90-ნი არიან თუ არ ვცდები 90 ადამიანი რომელთა ერთადერთი ფუნქციაც არის პულზე ხელის დაჭერა ხოლო მათ ასევე მოდით მზა გადაწყვეტილებები რომელ გადაწყვეტილებებსაც ისინი უბრალოდ ხარს უჭერენ და ხშირ შემთხვევაში არ მოყვარს ეს ჟარგონი მაგრამ აპრავებენ ამას ყველაფერს ანუ ქვეყანაში არ არსებობს მართლობა და ესეთი ტიპის მართლობა როგორც ჩვენს ქვეყანაში არის ერთადერთი არსებობდა ირანის ისლამურ რესპუბლიკაში როდესაც ქვეყნის მმართველი იყო ირანის სულიერი ლიდერი და ეხლაც ირანის სულიერი ლიდერია აიათოლა ხომეინი დიახ მაგრამ აიათოლა ხომეინისაც ჰქონდა ოფიციალური სტატუსი ის იყო სულიერი ლიდერი აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ საკმაოდ რთულ მდგომარეობაში ისლამური რევოლუციის დარაჯი აი ეს ირანის რო გადმოთარგმნოთ ეგრე იყო ისლამური რევოლუციის ისლამური რევოლუციის დარაჯი კი ბატონო მაგრამ ესეც იყო რაღაც ოფიციალური სტატუსი ჩვენ აქ არის მოარული ჭორები რომ აი ბიძინა ივანიშვილი მართავს ამ ქვეყანას ალბათ ბიძინა ივანიშვილი მართავს ამ ქვეყანას და ალბათ კი არა რეალურად ის მართავს ამ ქვეყანას მაგრამ ოფიციალური პირები ქვეყნის მინისტრები პარლამენტარები სამმართველოს უფროსები დეპარტამენტის ხელმძღვანელები ეს ადამიანები არაფერს არ წარმოადგენენ ეს ადამიანები არიან ელემენტარულად ჩვეულებრივი კლერკები აი ბანკში ყველას ქონია საქმე და ვიცით ბანკის კლერკი რასაც ნიშნავს ხომ აი ბატონი კვირიკაშვილი ვერ ამაღლდა ბანკის კლერკობიდან არათუ პრემიერ-მინისტრობამდე არამედ მინისტრობამდე და დეპარტამენტის ხელმძღვანელობამდეც კი ბატონო სანდრო თქვენ იყავით პარლამენტის წევრი
თქვენ შემდეგ მუშაობდით აღმასრულებელ ხელისუფლებაში და კარგად იცით ეს ორივე განსხვავება, ვთქვათ, საკანონმდებლო ორგანო, აღმასრულებელი ხელისუფლება და აი დღეს თქვენაც ჩამოთვალეთ ეს პირობები. ხო არ არის ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი? ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ის ძალები და ამ შემთხვევაში მართული ძალაზე მაქვს საუბარი, ვინც ეს პოლიტიკური კრიზისი შვა და ვინც ამ პოლიტიკური კრიზისს ავითარებს, ამას ყველაფერს აკეთებს შეგნებულად. ჩვენ გვახსოვს ფრთოსანი ფრაზა იმის შესახებ, რომ შუა უნდა გაიკრიფოს. ყველას ეგონა რომ ამ გაკრეფვაში მოყვებოდნენ ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და თქვათ ნაციონალური მოძრაობა არ იარსებოდა. ეს 2012 წლის არჩევნების შემდგომ პერიოდზე მაქვს მე საუბარი, მაგრამ აღმოჩნდა რომ გასაკრეფი ხელისუფლებისთვის არ ყოფილა ნაციონალური მოძრაობა, პირიქით ნაციონალური მოძრაობის მომძლავრება და ერთადერთ უпроსოდ მეორე საპარლამენტო ოპოზიციურ ძალაზე ყოფნა, ეს პირველ რიგში შედიოდა და შედის ხელისუფლების ინტერესებში, ხოლო გაკრიფეს ეროვნული ძალები, გაკრიფეს პატრიოტი ადამიანები, გაკრიფეს ის ადამიანები, რომლებსაც შეეძლოთ და შეუძლიათ ქვეყნისთვის სიკეთის მოტანა, ქვეყნისთვის წინსვლაში ხელის შეწყობა. ფაქტობრივად ყველა პოლიტიკური ძალა გარდა პატრიოტთა ალიანსისა და პატრიოტთა ალიანსიც რეალურად 6 ადამიანი 150 კაცში გაყალბებული არჩევნების შედეგად მოხდა ეს ყველაფერი მართალია, მაგრამ ფაქტად რჩება რომ ეს ესე არის, არაფერს კლიმატს ვერ ქმნის იქ, გარდა იმისა რომ თავის პროტესტს აფიქსირებს. ყველა ძალა ფაქტობრივად ჩარეცხილი იქნა და ქვეყანაში აღარ არსებობს არანაირი პოლიტიკური შეჯიბრებითობის ასპარეზი, რამაც რა თქმა უნდა წარმოშვა პოლიტიკური კრიზისი. ხელისუფლება ფიქრობს, რა თქმა უნდა და მმართველები ფიქრობენ ამ შემთხვევაში, რომ ეს მათთვის კარგია, რომ მათ არ აქვთ, რომ ნაციონალური მოძრაობა მათ კონკურენციას ვერასოდეს ვერ გაუწევს თავისი წარსული მოღვაწეობის გამო, ხოლო ის პოლიტიკური ძალები, რომლებსაც შეუძლიათ მათ კონკურენცია გაუწიონ, ეს ძალები ფაქტობრივად გაკრეფილები არიან და ისინი ვერაფერს ვერ დაუშავებენ ხელისუფლებას. მაგრამ ხელისუფლება ერთი რამ არ იცის და მისი სიბრიყვიდან გამომდინარე ამას ვერც ხვდება და ვერც მიხვდება ვერასოდეს, რადგანაც მე საკმაოდ ბევრი ხელისუფლება მყავს ნანახი, რომელიც დაღუპულა იმის გამო, რომ ეს არ გაუთვალისწინებია, რაზეც მე მექნება ახლა საუბარი. როდესაც შენ პოლიტიკურ ველს უსპობ პოლიტიკურ პარტიებს, პოლიტიკოსებს, საზოგადო მოღვაწეებს, რჩები მარტო ამ პოლიტიკურ ველზე, აუცილებლად ეს პოლიტიკური ველი და ეს პოლიტიკური ბრძოლის ასპარეზი აუცილებლად შენობებიდან გადაინაცვლოს ქუჩაში. და ქუჩის პროცესებში თუ დაიწყო და აუცილებლად დაიწყება, იმიტომ რომ მივიდა უკვე მდგომარეობა იმ ნიშნულამდე, როდესაც ეს უკვე გარდაუვალი არის, ქუჩის პროცესები თუ დაიწყო, მე გაძლევთ იმის გარანტიას, რომ ეს ხელისუფლება პირველივე ქუჩის პროტესტს და პირველივე ქუჩიდან გამომწვეულ პოლიტიკურ კრიზისს ვეღარ გაუძლებს. და მე არა მოქვს საუბარი, ხა ჩვენ ერთად ვიბრძოდით მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ და ხა იმხელა აქციებზე, როგორც იყო თუნდაც საკნების აქცია, როდესაც 100,000 ადამიანი გამოვიდა ქუჩაში, 10,000 კაციან პროტესტსაც კი ვერ გაუძლებს ეს ხელისუფლება და აუცილებლად ეს ხელისუფლება ჩამოიშლება. თუმცა ხელისუფლება ამას ვერ ხვდება, რა თქმა უნდა. ბატონ სანდრო, იცით რა არის, აი მე-5 წელია ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება და სხვადასხვა დაპირებები იყო, თქვათ, მაჟორიტარების გაუქმება იყო, თქვათ, იყო კიდე, სააკაშვილის რაღაცა მანკიერი თვისებები ამ ხალხს არ მოსწონდა და, ერთადაც ვაპროტესტებდით ჩვენ და შემდეგ 5 წლის თავზე მივიღეთ რა, რომ ქართულ ოცნებაში საერთოდ ადამიანები არიან, პარლამენტის წევრები, რომ საერთოდ თვალით არავის არ უნახია, უფრო მეტიც ის 28 ნომერი ყავთ ვინმე ზარდიაშვილი, რომელიც აბეიშვილის აპარატის უფროსი, სასამართლოს მენეჯერი, გიგია ოგულავას მარჯვენა ხელი და ასე შემდეგ, რომელზეც ძალიან ბევრი შეკითხვის ნიშნები არის, ის მოძღვრავს ახლა ქართული ოცნების სანიშნე ნიშანი უკეთია და იქიდან მოძღვრავს ამ ადამიანებს და საერთოდ ადამიანები მოვიდნენ, რომლებიც სამზარეულოდან ნაკვირდებოდნენ, აი თქვენ ბრძოლას, რაღაცა იმ ბრძოლას, ვის პატრიოტები, რომელიც ბრძოლობდნენ თავისი ქვეყნის უკეთესი მომავლისათვის. და მეორე ნაწილი, რომელიც აი თქვენერი ადამიანები, თქვათ, ამასინად ნახე მე აქცია იყო რუსთაველზე,
და ნახე ის მართლა პატრიოტი ადამიანები, რომლებიც რუსთაველზე გამოვიდნენ და აპროტესტებდნენ, თქვათ, მიწის გაყიდვას, აპროტესტებდნენ იმას, რომ თქვათ, თურქეთის ელჩი დიდგორის გადაწევის რეკომენდაციებს აძლევს მთავრობას, ამ შემდეგ და ამ შემდეგ. რა მეtres იცი, ეს ხალხი რას უკეთებს ამ ხელისუფლებას იცეს? თქვათ, უფრო კარგი იქნებოდა ხა მე რო ვიყო ხელისუფლებაში, თქვენერი წარსული თქვათ, ეროვნული მოძრაობიდან, იქ რაღაც პატრიოტი ადამიანები, რომელსაც საზოგადოებაში დობის ხარისხის მაღალი აქვს, იმას დავეყენებდი პირიქით გვერდზე და ეს ხალხი საიდან მოძებნეს, საერთოდ საიდან გაჩნდა, ასე ვთქვათ, სოკოებებით. და ვიცით რაში არის საქმე, ვერც თქვენ, ვერც მე, ვერც ის ხალხი, რომლებზეც თქვენ გაქვთ საუბარი, ფიზიკურად ამ ხელისუფლებაში ვერ გავძლებთ. იმიტომ რომ ეს ამ ხელისუფლების არსი არის აბსოლუტურად უცხო ჩვენთვის და ჩვენ მათთვის უცხო სხეული ვართ. მე ვიყავი 2 წელიწად-ნახევრის განმავლობაში მინისტრთა კაბინეტში ხელისუფლების ერთ-ერთი უმაღლესი თანამდებობის პირი, მაგრამ ეს 2 წელიწად-ნახევარი ჩემთვის იყო ტანჯვა-წამების წლები. ერთადერთი მაშინ პრემიერ-მინისტრი იყო ღარიბაშვილი და ღარიბაშვილი ეროვნული პოზიციაზე მდგომი პოლიტიკოსი გახდათ და აი ეს თუ მაჩერებდა მე გარკვეული პერიოდის განმავლობაში ხელისუფლებაში. თორემ იქ არის მარტივი პრინციპი დღეს ხელისუფლებაში. იქ არ ჭირდებათ მოაზროვნე ადამიანები, ხელისუფლებაში არ ჭირდებათ ინიციატივიანი ადამიანები, ხელისუფლებაში არ ჭირდებათ ადამიანები, რომლებსაც თავისი იდეები კი არა, ალბათ თავისი აზრი გააჩნია. ხელისუფლებაში აი თქვენ მაგალითად ქვეყნის საწინააღმდეგოდ რას გააფუჭებდით? აი რას გააკეთეთ საწინააღმდეგოდ? სასარგებლო არ უნდა გააკეთო ქვეყნის სასარგებლო. შენ აბსოლუტურად არაფერი არ უნდა გააკეთო. უნდა იყო კონფორმისტი, უნდა იყო მონა. მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ ხელისუფლების ნახევარი, როგორც თქვენ ბრძანეთ, ესენი არიან მონები, ჩვეულებრივი ბანკის კლერკები, რომლებიც უწყვის შემსრულებლები იქნებიან ყველა იმ ბრძანებისა, რომელი ბრძანებათ მათთან წამოვა და მე ამაზე ერთ სასაცილო სატირალი რომ არ ყოს მაგალითს გეტყვით, რაც აქამდე არ მითქვია, როდესაც ბატონი ღარიბაშვილი წავიდა ხელისუფლებიდან და დადგა მოდიოდა ბატონი კვირიკაშვილი, უბრალოდ კვირიკაშვილის კანდიდატურა უკვე გაიჟღერა და უკვე ოფიციალურად წარადგინეს ბატონი კვირიკაშვილი. ამის შემდგომ დადგა დღის წესრიგში მინისტრთა კაბინეტის ჩამოყალიბების პროცედურა. და მე ვიცი და მაშინ ხა მინისტრთა კაბინეტის წევრი ვიყავი და ალბათ ხვდებით რომ ეს არ გამიგია მე ავტობუსის გაჩერებაზე ეს ამბავი. კვირიკაშვილი კითხულობდა კანცელარიაში იქნება ვინმე გამაგებინოთ, ვინ იქნება შინაგან საქმეთა მინისტრიო. აი წარმოიდგინეთ, პრემიერ-მინისტრმა არ იცოდა თუ ვინ უნდა ყოფილიყო შინაგან საქმეთა მინისტრი. აი ეს მაგალითი, რა თქმა უნდა, ნათელი დადასტურება იმისა, თუ რა ნიშნით არის შერჩეული კვირიკაშვილი, რა ნიშნით არის შერჩეული კუმსიშვილი, რა ნიშნით არის შერჩეული დანარჩენები, ეს არის ერთი კონფორმისტების და მონების, თქვათ, კრებული, რომლებიც არც არაფერს აკეთებენ, არც არაფერს აფუჭებენ. ისინი არიან ელემენტარულად, აი, არაფერს არ წარმოადგენენ. საერთოდ არაფერი არ არიან, უბრალოდ სტატუსები ერთ კაბინეტები აქვთ და შავი მანქანებით გადაადგილდებენ. მეორე ნაწილი რომელიც ასევე ხელისუფლებისთვის მისაღებია. ეხლა ზარდიაშვილი ახსენეთ თქვენ. ზარდიაშვილი ადამიანი, რომელიც გახლდათ და მე მინდა ტელემაყურებელმა იცოდეს, ზარდიაშვილი არ არის უბრალო ფიგურა ქართულ ოცნებაში დღეს, ის არის ლიდერი ქართული ოცნების იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილეა, ანუ ადამიანი, რომელიც კურირებს ძალოვან სტრუქტურებს პარლამენტიდან, რეალურად ეს არის. ზარდიაშვილი გახლდათ ადამიანი, რომელიც იყო ადეიშვილის თანაშემწე მოადგილე, ადამიანი, რომელიც რეალურად უმზადებდა გადაწყვეტილებებს ადეიშვილს და ის დაჭერები, ის ქონების შემორთმევები, ის წამებები, ეს ყველაფერი არის ამ ზარდიაშვილის შემოქმედება. ეს ადამიანი, თქვათ, გლანის ციხეში ვინც ნაჯდომები ხართ და მე ვარ ერთ-ერთი ადამიანი, ვინც გლანის ციხეში გამწესებული ვიყავით, ვისაც აწამებდნენ, ეს იცოდეთ რომ ეს არის ამ ზარდიაშვილის დამსახურება. ზარდიაშვილი იგივე ინფრასტრუქტურის მინისტრი ალავიძე ხომ, თუ არ ვცდები, რომელმაც 100.000 გადაურიცხა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ საბრძოლოდ 2012 წელს ნაციონალურ მოძრაობას. და კიდევ ბევრი არის ესეთი. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც კომპრომატებით ხავთ დაჭერილი. ანუ ზარდიაშვილს ახლა სხვა გზა არ აქვს.
ეხლა სადღაც წავიდეს ზარდიაშვილი, როგორ შეიძლება ზარდიაშვილმა ხვალ მიუვიდეს ზარდიაშვილს თქვათ, სიტყვაზე ვამბობ, რაიმე მოღალატეობრივი გადაწყვეტილება და უთხრან მას, რომ აი ხა ამას შენ ხმა უნდა მისცე. საწავა ზარდიაშვილი, მას სასოцвელი ხო არსად არა აქვს. ამიტომ ის იძულებულია, რომ ამას ყველაფერს დაექვემდებაროს. აი სწორედ ეს გახლავთ ხელისუფლების მანკიერი არსი, რომელი მანკიერი არსიც, რა თქმა უნდა, ქვეყანას მიაქანებს კატასტროფისკენ. ზარია ჩვენ ტელემაყურებლები, ძალიან ბევრი ზარია, მაგრამ ერთ-ერთი მინდა შემოუშვათ თქვათ, რომ გავცეთ პასუხი და შემდეგ გავნაგზავნოთ საუბარი. მოგესალმებით, გამარჯობათ. ეთერში ვარ. ეთერში გამდები, დიახ, ალბათო, დიახ, გამარჯობათ. გენაცვალეთ. უმრავლოს საქართველოს თქვენაირი კარგი ხალხი. აი ღერავ შვილო ვერავ ლაპარაკობს 78 წლის ქალი ვარ. ძალიან აი ღმერთმა მოგცეთ შრომის უნარი და გამძლეობა და ბრძოლის უნარი 100 წელი. 100 და თუ არა მე ცხოვრობ ავლაბარში. 3 პენსიონერი დაიღუპა სიცივით. ზოგი შიმშილით იხოცება, ზოგი იმით და თუ იქნება გამოსვლები, გენაცვალე პენსიონერებსაც მოგვიწოდეთ 78 წლის ქალი ვარ, მაგრამ 24 საათი დავჯდები მაინც, თუ ვერ დამდგები და თქვენ გვერდით ვიქნები, რაც შეეხება ზარდიაშვილებს, შვილო, ქალებიც არ ვარ განან მაგად გვარში. ქალებით, ამოსაწყვეტი მარია, ისე დავერდი ქალმა წევლა არ იცოდი, მაგრამ წევლა მასწავლა ამ უბედურმა ხალხმა. გენაცვალეთ, აი როგორც გარეგნობა გაქვთ, აი ნათელი და კარგები სულ ყველაფერში ხელი მოგემართოთ. ის მოვხდი ობიექტივში, იმას დროსაც რამდენჯერ მინდა და ეხლა ღმერთმა შემაძლებინა და გაძლება მოგცე და მაპატიეთ, რომ ამდენი ხანი შეგაწუხეთ. დიდი მადლობა, ქალბატო, დიდი მადლობა, იცოცხლეთ დიდხანს. იცით რა, აი თვითონ პენსიონერების რეკავენ და ხალხიც ითხოვს, რომ რაღაც აქციები დაიწყოს. იცით რაში არის საქმე, საერთოდ მარქსი არ უყვარს ხა თანამედროვე ახალგაზრდობას, მაგრამ მარქსი არ გახდა უჭკუო ადამიანი და საკმაოდ ჭკვიანი პიროვნება იყო. მართალია შეიძლება ცოტა ცუდი გზით წაიყვანა თავისი ჭკუა, მაგრამ მას უწერია რომ რევოლუცია ვერ მოხდება თუ არ იქნა რევოლუციური სიტუაცია და რევოლუციური სიტუაცია არის ქვეყანაში მაშინ, როდესაც მართველი ფენა ვეღარ ახერხებს ძველებურად მართვას, ხოლო ჩაგრულ ფენას აღარ შეუძლია ძველებურად ცხოვრება. დღეს შეიქმნა უკვე ეს ობიექტური რეალობა, რომ მართველი გუნდიც რა თქმა უნდა ვეღარ აკონტროლებს სიტუაციას, ხოლო ჩაგრულებს, ანუ მოსახლეობის ქართველი ერის 90%-ს აღარ შეუძლია ისევ ძველებურად ცხოვრება. მე მინდა ერთი, აი თქვენ გაამახვილეთ ყურადღება ბატონო ვახტანგი და მინდა ამ საკითხზე გავამახვილო ყურადღება. ჩვენ სამწუხაროდ ძალიან რთული რეალობის წინაშე ვდგავართ მეორის მხრივ. საუბრობდი საზოგადოების და ერის დეგრადაციაზე. და აი დიდგორი ვახსენეთ. აი თქვენ წარმოიდგინეთ დიდგორში დავით აღმაშენებელი გამოვიდა თავის ლაშქართან ერთად და დაამარცხა ილღაზის 1121 წელს ილღაზის ძალიან საკმაოდ მრავალრიცხოვანი ლაშქარი დამპყრობლები, რომლებიც მოსულები იყვნენ. აი რაოდენ დიდი დეგრადაცია განიცადა ქართველმა ერმა, რომ მაშინ ჩვენი მხედართმთავარი იყო დავით აღმაშენებელი, ხოლო დღეს რომ მოგვიწიოს ველზე გასვლა, ჩვენი მხედართმთავარი უნდა იყოს მარგველაშვილი. აი და პირველი პირი უნდა იყოს ქვეყნის კვირიკაშვილი. აი თქვენ წარმოიდგინეთ დიდგორის ველზე კვირიკაშვილი და მარგველაშვილი რომ ყოფილიყვნენ ჩვენი ქვეყნის მეთაურები, მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ილღას უბრძოლულად ჩააბარებდნენ საქართველოს, უბრძოლულად ჩააბარებდნენ დიდგორის ველს და დააპყრობინებდნენ მას ქვეყანას. სწორედ მე მინახია ადამიანები, რომლებისთვისაც დავით აღმაშენებელი, ისინი რომლებიც ფარულად ებრძვიან დავით აღმაშენებელს და რომლებსაც არ მოწყვთ დავით აღმაშენებელი. მათ წარმოუდგენიათ თავი, რომ ისინი დავით აღმაშენებელის დიდები არიან. რაც უნდა დიდი ფული იშოვოდა, რაც უნდა კოსმოსში გაფრინდნენ დავით აღმაშენებელს დიდი ვერ იქნები, მაგრამ სამწუხაროდ ამ ადამიანებს ამის გაანალიზების უნარი არ აქვს. სწორედ ეს გახლავთ ერთ-ერთი მიზეზი იმისა და აგრეთვე ყველაფრის დათმობა. გახლავთ მიზეზი იმისა, რომ ჩვენ პატივცემულო მეგობრებო, პატივცემულო ტელემაყურებლებო, იცოდეთ, რომ დიდგორობის დღესასწაულის აღნიშვნა აგვიგრძალა თურქეთის სახელმწიფომ, თურქეთის ოფიციალურმა წრეებმა და საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჩემ და სამწუხაროდ
ამ შემთხვევაში მოღალატეობრივი აქტის ჩამდენი კვირიკაშვილი უსიტყვოდ დაემორჩილა თურქების ნებას და დიდგორობის დღესასწაულის აღნიშვნა და საერთოდ დიდგორობის აღნიშვნა ფაქტობრივად გადადებული არის. და ამის შესახებ სხვადასხვა უმრავლესობაში საკმაოდ დიდი ის არის, ახლა მე მადლობა მინდა უთხრა ბატონ ნუკრი კანტარიას, რომელმაც ვაჟკაცური პოზიცია დაიჭირა ამ შემთხვევაში და მან განაცხადა, თუ გავაბედინებთ, უარეს გაგვიბედავენ შემდგომში, მაგრამ ჩვენ დღეს ვიბრძვით იმისთვის, წარმოიდგინეთ დავით აღმაშენებელი, რომ გააცოცხლა და რომ დაანახა, რომ საქართველოს გვიწევს ბრძოლა იმისთვის, რომ დიდგორობის დღესასწაული აღნიშნოთ როგორც საქართველოს გამარჯვების დღე. აი ამაზე გვიწევს ბრძოლა, აი წარმოიდგინეთ რა დონეზე დავეცით, რა დონის მოღალატეობრივი აქტი ჩაიდინა კვირიკაშვილის ხელისუფლება, ნუ კვირიკაშვილის ხა პირობითად ვამბობ, მაგრამ ოფიციალურად კვირიკაშვილის ხელისუფლება ქვია ამას, ჩაიდინა რომ ჩვენ გვიწევს დიდგორობაზე ომი, ბრძოლა და ძლევაი საკვირველი, რომელიც გახლავთ საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი გამარჯვება, იმის მტკიცება, რომ ეს დღესასწაული უნდა აღნიშნოთ და რაც ყველაზე საშინელება არის, ეს ყველაფერი ხდება თურქეთის, ოსმალეთის ბრძანების შედეგად. ისინი ბრძანებლობენ ჩვენ და ჩვენი ხელისუფალი ქედ მოდრეკილი, მუხლებზე დაჩოქილი, როგორც ხალიფასთან, როგორც ფაშასთან იქცეოდენ ჩვენი მოღალატე თავადები საქართველოს ისტორიაში, ხომ, ჩადიან და ქედს უხრიან მას. დროშასაც კი აღარ დებენ ქართულს. რა თქმა უნდა, დროშასაც კი აღარ დებენ მას და გუშინდელი ტრამპთან კვირიკაშვილის ვიზიტით აღფრთოვანებულ ხალხს მინდა ერთი რამ უთხრა. თქვენ თუ ნახეთ ფოტოები, თქვენ დაინახავთ, რომ კლასის დამრიგებელი, როდესაც ყველას აქვს ალბათ ეს ფოტო, ესეთი ფოტო გადაღებული ბავშვობაში, კლასის დამრიგებელივით ზის ბატონი ტრამპი, ხოლო თავზე ადგას კვირიკაშვილი დასჯილი მოსავლესავით. და ვინმეს თუ გონია, რომ ეხლა იქ შეხვედრა, მოდით პირდაპირ გეტყვით. საქართველოს მთავრობას და ხელისუფლებას მიადგა სერიოზული ჩრდილი კვირიკაშვილის უკანასკნელი ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებში. რატომ? ეს არის ოფიციალური ვიზიტი. ოფიციალური ვიზიტის დროს პირველ რიგში ამერიკის სახელმწიფო მდივანი ხვდება მეორე ქვეყნის პირველ პირს აეროპორტში. იქ არის საპატიო ყარაული, იქ არის ცერემონიალი ჰიმნები. ეს არც ერთი არ მომხდარა. შემდგომში თეთრი სახლის მეთაური, ანუ ამ შემთხვევაში პრეზიდენტი კიბეებზე ეგებება მეორე ქვეყნის პირველ პირს. ესეც არ მომხდარა. შემდგომში არის მოლაპარაკების შემდგომ არის ერთობლივი ბრიფინგი. ნუ რა ბრიფინგზია საერთოდ საუბარი, არანაირი ბრიფინგი და შემდგომში არის საზეიმო ოფიციალური ვახშამი სტუმრის საპატიო, რომელიც არ მომხდარა. კვირიკაშვილი შეიპარა სააკაშვილის მსგავსად სადღაც დერეფნებში, რათა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისთვის ხელი ჩამოერთმია და ყველაზე ცუდი ის არის, რომ მთელი მთავრობა, მთელი ხელისუფლება, მთელი პროპაგანდისტული მანქანა მომართული არის და საქართველოს საზეიმოდ ამცნო ის, რომ ხელი ჩამოართვა ტრამპმა კვირიკაშვილსო და ეს ყოფილა იბერიის და საქართველოს გაფრთხილების თურმე ერთადერთი და აუცილებელი პირობა. რატომ ატყუილებთ ხალხს? ეს ხომ იყო სამარცხვინო ჩვენი ქვეყნისთვის, ესეთი ტიპის ვიზიტი. ეს ხომ იყო სააკაშვილის ვიზიტებიც, აი ბოლო დროის სხვა სააკაშვილმა ბუში თბილისში ჩამოიყვანა და კინტაურიც აცეკვა და შევარდნაძეს ბევრად უფრო დიდი პატივით იღებდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში და რა ვიზიტიც არ ქონდა, პრეზიდენტი ყველგან მასთან ერთად საზეიმო მიღებასაც მართავდა და ბრიფინგსაც მართავდა, მაგრამ ან ერთ შემთხვევაში, ან მეორე შემთხვევაში ჩვენ რაიმე სარგებელი გქონდა ამისგან, აფხაზეთის დავკარგეთ, ცხინვალის რეგიონის დავკარგეთ და დღეს ეს ყველაფერი ხდება რომ აი ვიღაცა თანამშრომლებს რომ მიიღებს კაბინეტში 15 წუთი დაელაპარაკება და შემდგომში გამოუშვებს. და ყველაზე მთავარი საკითხი რაც არის, ეს არის მე ამას ყველაფერს აკონტროლებ კი არ ჭორავ. მობილურით უკავშირდება ძალიან დიდი ხანია და აი ერთ სიტყვას დავამყარებ. კი არ ჭორავ, მე უბრალოდ გიხსენით რომ თუ რაოდენ საშინელება არის კლერკების ხელისუფლების არსი, მონების ხელისუფლების არსი, რომლებიც დიდგორობის გაუქმებას აპირებენ თურქეთის ხელისუფლების მოთხოვნით და ამ მოთხოვნით რომ ეს არ მოხდეს ჩვენ თავ შევაკრავთ ამ ხელისუფლებას და მაინც ვაიძულოთ რომ დიდგორობა აღინიშნოს როგორც ქართველთა დიდი გამარჯვების დღე. მობილური უკავშირდება ჩვენი ტელემაყურებელი, მოგესალმებით ბოდიშით რომ დიდხანს გავუძნეთ, მაგრამ
სტუმარი ძალიან საინტერესო ტყუებოდა. არა უშავს, გამარჯობა ბატონო. აპატიეთ, მე ძალიან მომისმინეთ, ძალიან გთხოვთ ერთი რიგითი მოხალხე, რომელსაც სამართალი ვერ უყურებდა და ალბათ არც ამის ოპტიმიზმი უნდა ქონო ვიპოვი, მაგრამ მაინც ვიბრძი. ვიბრძი უფრო ღიად ეხლა. მე აი ეს ჩემი თქვენდაბი ზარი განაპირობა იმ უბედურმა შემთხვევამ, რომელიც ამ წუთში ტყიბულში მოხდა. მე გივითავთ ჭიათურიდან, სოფელი გარკვეთიდან, თქვენი ჭიათურა მარგანეცია და აი ამ მარგანეცი თუ ამ ხალხისთვის ადრე შემოსავლის წყარო იყო, დღეს ეს მარგანეცი გახდება ამ ქალაქის ევაკუაციის საწინდარი. მე გეუბნებით აი ამას. მე ითი მოხალხე ვარ, რომელიც ცხოვრობს სოფელში, ჯორჯიან მარგანეზია შემოსული ინვესტორი, მოსახლეობის ეზოებში, აბათიეთ სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე, მე მაგალითად პირადად აი ერთი მოხალხე, აი რა ვქნა, მე მაგალითად ეხლა ჩემთვის კონსტიტუცია თუ მთავრობა აკმიკაშვილის საწავა თუ წამოვა გაუსაძლის ცხოვრება. მიმართე არქივის შექმნილი ერთ ნაში რომ ვინმე მითხრას მე ლაქცია მოვაწყე გამოვიძახე პატრული მოვიყვანე ქალაქის მერია მივედი დეპუტატთან მაგათ დღეს წინ მინდებს ადერ მე ქალაქის მერიდან მოწერილი წერილი სადაც იგი წერს რომ მან ჯორჯიან მანგარიშობის ასებული დავა წარმოადგენს კერძო სამართლებრივი ხასიათის დავა და თქვენი უფლებების დაცვის მიზნით თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ სასამართლოს ამ შემთხვევაში ჭიათურის მუნიციპალიტეტი მოკლებულია თქვენი დახმარების შესაძლებლობასთან მე ვაპატიეთ მე ვარ მოსახლე ჩამოვიყვანე სამხარეულის ექსპერტიზა 800 ლარი გადავიხადე რომელსაც სამართლოს მიმართო 5 წელიწადი რომ გაიმართება პროცესი და არ მიიღეს იმ სასამართლოში უფლება დამზიანებელი სახლია ჩამომენგრევა თავზე და მე ჯორჯიან მაგანეზი ისევე როგორც დღეს მოხდა საკონტესტაციო დაკავშირებულთა შემოგა დასაფლავების სახლის წინ და 400 მეტრში უზარმაზარი კარიერია იხსნება მთელი ქალაქი დახურია მარგარეთის ბოლში არანაკლ ქალბატონო გასაგებია ქალბატონო ბატონო ცუდად ისმოდა უბრალოდ ხმა და გასაგებია თქვენი გაჭირვება მაგაზე ცალკე გვაქვს ჩვენ ობიექტივში ჭიათურის საათია ბატონ გიორგი კასრაძეს მიყავს ეს გადაცემა სადაც ეს აქტუალური საკითხები განიხილება ხოლმე და მესმის თქვენი შეშფოთება და მე გადავცემ შემდეგ რომ თქვენ ამ ნომერზე საინანს დარეკეთოთ დაკავშირდეთ თქვენ და უფრო დეტალურად გამოკითხონ თქვენი არსი ჩვენ ტელემაყურებელს შევახსენებ საზოგადოება ეროვნულების ლიდერია ჩვენი გააცემის სტუმარი ბატონი სანდრო ბრეგაძე და ბატონ სანდრო რა მაინტერესებს ისიც რომ აი თქვენ ხა ჩამოთვალეთ ის გარემოებები რაღაც აი თქვათ ქართულის ღირსებას ეხება უკვე საქმეს დიდგორის აკრძალვა ექნება თქვათ ეს მიწის უწყლელებზე გასხლისება ექნება თუნდაც ერთსქესიანი ქორწილებზე მაშინ მახსოვს თქვენ 100,000-ობით ხელმოწერა შეაგროვეთ და შემდეგ ვითომ ეს არაფერი არ გაკეთდეს არ დაამტკიცა რომ თქვათ ჩატარებული ეხლა შემდგომში რა უნდა გავაკეთოთ რომ თქვათ საზოგადოების ყურადღებას მივიქციოთ და თქვათ რაღაცა საკითხები გადავწყვეტოთ სანამ ამ მეტად საინტერესო შეკითხვას უპასუხობ მანამდე ტყიბულზე მინდა ორი სიტყვა ვთქვა საქართველოს მოსახლეობა უნდა იცოდეს და მე არ ვაპირებს იმის მოჩლექით საუბარს არავისთან ტყიბული ეს პრობლემა ეს არის ნაციონალური მოძრაობის თავარი დამფინანსების და ლიდერის ბეჟუაშვილების და მისის საკუთრება ეს ადამიანები რომლებიც წლების განმავლობაში ძარცვავდნენ ქვეყანას რომლებმაც ძარცვით გლეჯვით მოიპოვეს ის ქონება რომელიც მრავალ მილიარდიანი ქონება და ტყიბულს ამ შემთხვევაში ტყიბულის შახტებს აკონტროლებენ ეს ადამიანები რომლებიც რა თქმა უნდა საქართველოს სიცოცხლე და მე მინდა მიუსამძიმრო მათ ოჯახებს რა თქმა უნდა იმ მუშების სიცოცხლე ჩვენი ქართველები ჩვენი საყვარელი ადამიანების სიცოცხლე არა დაუდეთ მაგრამ ყველა დიდ დანაშაული იცით რა არის რომ 2012 წლის გამარჯვების შემდგომ ბეჟუაშვილებს რომ დაუტოვა ამ ხელისუფლებამ ეს ქონება. აი ბეჟუაშვილები რომ დატოვა აქ და კიდევ ერთ რამეს გეტყვით. მე პირდაპირ გეტყვით, რომ მთავრობის წევრი ვიყავ და მესმოდა რომ აი ვიღაც ესეთ ტიპის ბიზნესმენი როდესაც საუბრობდა რომ მე იცით რა არის მე დავალაგე ხელისუფლებასთან. მე დავალაგე იმას რაც ნიშნავს. დღესაც აი მოგე გუშინ მოკარე ერთ ტელეარზე რომ 16 კაცია უკვე დაღუპული. ეს არა პირველი შემთხვევა თქვა ეს 4 კაცი. 16 კაცია მინდელის სახელობის შახტაში დაღუპული. რომელიც ეკუთვნის ბეჟუაშვილებს. ხო, ბეჟუაშვილის საკუთრება
არა მარტო ეს, აი დავალაგე როიზახტენ მართალია, იმიტომ რომ ბეჟვაშვილები არიან სწორედ თურქეთში დენსყიდიან ელექტროენერგიას და რო გახვიდეთ ღამე რეგიონები რო ნახოთ ჩამქრალი არის ეს რეგიონები. ვინ არიან ეს ბიზნესმენები? ყველანი ცეზარ ჩოჩელი ვინ არის, რომელსაც დღეს ხელის გულზე დაატარებს? კიდე ცემენტის ქარხანასაც ახსნებიან ხელისუფლება. ცეზარ ჩოჩელი, სააკაშვილის მეგობარი, მისი ბიზნესმენი, ეს ბეჟუაშვილი ყობა ნაყოფია, რომელიც აბსოლუტურად ძალიან ლაღად და მშვენივრად გრძნობს საქართველოში თავს და დანარჩენი ეს ავაზაკები, ბანდიტები, რომლებმაც ეს ხელისუფლება იმაშრება პატრონებს და ოლიგარქებს. რა თქმა უნდა და ეს ხელისუფლება, კერძოდ კვირიკაშვილები, კუმციშვილები, ესენი ჩახუტებულები არიან და ერთობლივად ფულს აკეთებენ ესენი. ეხლა თქვენ არ დაიჯეროთ ის, რომ ბეჟუაშვილს ვინმე ხელი არ ახლო, იმიტომ რომ ბეჟუაშვილის ლამაზი თვალები მოეწონა მას. აქ მოხშედგა ჩვეულებრივი დალაგება რაც ნიშნავს. ჩვეულებრივი კორუფციული გარიგება არის, როდესაც თავისი წილის რაღაცა პროცენტს უთმობს ხელისუფლების წარმომადგენელს და შემდგომში ხელისუფლება აძლევს იმის გარანტიას, რომ მას არ დაიჭერენ, არ დააპატიმრებენ და არ მოსთხოვენ პასუხს იმ საშინელებების და იმ დანაშაულებების გამო, რაც მან ჩაიდინა ხალხაშვილის ხელისუფლების დროს. აი ესე მილიონებით, ეხლა მილიონებით გამდიდრდა ხელისუფლების. რუსული გაზი ბეჟვაშვილს შემოაქვს. ელექტროენერგია ბეჟვაშვილი ყიდის იმაშია თურქეთში ეს გაზის წართმეული კალონკები ისე ბეჟვაშვილს ეკუთვნის და ის ადამიანი დაიღუპა, მაგრამ იმის ოჯახს არაფერი არ უბრუნდება. მაგისთვის ყოფილა, მაგათი ყოფილა ეს ქვეყანა და ეს თავრობას მაგათი ყოფილა, ეგრე გამოდის. რა თქმა უნდა, ბეჟუაშვილები, ნაყოფიები, ჩოჩელები ამ ხელისუფლების პირობებში ბეროთ უკეთესად გრძნობენ თავს, ვიდრე სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდში გრძნობდნენ თავს. მათმა ბიზნესმა უფრო გაშალა ფრთები და ისინი დღესაც ყველაზე საოცრება არის, ისინი დღესაც არიან ნაციონალური მოძრაობის აქტიური მხარდამჭერები. არსად მათი პოლიტიკური ის არ წასულა და ეხლა აქ ჩვენ დგანან და სხედან და გვაყრიან თვალში ნაცარს, რომ ვითომ ნაციონალური მოძრაობა, ეხლა მოდით პირდაპირ ვთქვათ, არსებული ხელისუფლება აფინანსებს გიგაბოგერიას დაჯგუფებას. ეს იცის ყველა. გიგაბოგერია გადაუხადეს დიდი ფული იმისათვის, რომ ის ვითომაც გამოსულიყო ნაციონალური მოძრაობიდან და შეექმნა თავისი პარტია გიგუგულაოსთან ერთად და გიგუგულაოც იმიტომ გამოუშვეს ციხიდან, თორემ გიგუგულაო თუ გამოუშვეს, მაშინ ვანომერებიშვილიც უნდა გამოგეშვა ხო ციხიდან და კიდე დანარჩენები ვინც იქ წხედან, ხო? ერთნაირი ტიპის დანაშაული ქონდათ ამ ადამიანებს ჩადენილი. აგრეთვე ვაშაძე ეს ნაძირალა რომ არის ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ლიდერი, ხო? ვაშაძეს ერთ-ერთ ბიზნესმენს ხელისუფლებამ მის ნათესავს თუ გაიგეთ ვინ არის მის ნათესავი თქვენ გაიგეთ დაავალეს რომ 2 თუ 3 მილიონი დოლარი მიეცა ამ ახალგაზრდისთვის იმისათვის რომ მას შეექმნა პოლიტიკური პარტია ვითომაც ოპოზიციური. ეს გირჩი ვისი შექმნილია? ხო, ეხლა ახალგაზრდა გირჩის 4 წარმომადგენელმა რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია აიღო 3 მილიონი ამერიკული დოლარი იმაში რომ ისინი გამოსულიყვნენ ნაციონალური მოძრაობიდან შეექმნათ ის პარტია რომელსაც გირჩი ქვია, რომელიც არის ნაციონალურ მოძრაობაზე უარესი ლიბერასტული, რა ვიცი, ყველაფერი საშინელები ჩამდენი და მათ იმდენად თავხედები არიან, რომ დღეს დაიწყეს მღვდლების კურთხევა, რაღაც რელიგიური სექტა შექმნეს და ამითი ახალგაზრდებს ითრევენ ამ სექტაში და თანეუნებიან, რომ თუ შენ ამ სექტაში შემოყვალ, შენ ჯარში არ წაგიყვანენო. აი, ამათ ვინ მიცა ფული? ხელისუფლება მიცა ამას ფული. გირჩი, ბეჟუაშვილები, ჩოჩელები, ვაშაძეები, ბოკერიები, ეს ხელისუფლება შეისრულტა და ჩაიყუტა. ხოლო პატრიოტული ორგანიზაციები, პატრიოტ ალიანსი აიღეთ, ეროვნულები აიღეთ, სხვა ორგანიზაციები აიღეთ, ესენი სულყველანი ამოიღო სამიზნეში და მათი განადგურება ჰქონდა გადაწყვეტილი და ფაქტობრივად გაანადგურა კიდევაც ეს ეხა ერთ-ერთი პატრიოტ ალიანსი გადარჩა რაღაც ღვთისმადლით ხოლმე იმიტომ რომ ხალხმა ხმა მიცა და რამოდენიმე კაცი შეიყვანა პარლამენტში. დანარჩენების განადგურება და პატრიოტ ალიანსიც აი თუ გაგზავნა ადრე თუ გვიან ხელისუფლება იგივეს უზომს რაც სხვა პოლიტიკურ ძალებს უკნა. აი ხლა როდესაც ამას უყურებ ელემენტარულად მე მიხეილ სააკაშვილს პირადად ჩემთვის არაფერი არ დაუშავებია. ხო, კი დამიჭირა, მაგრამ ნუ ეხლა პირადად ეხლა პიროვნული რაღაცა ეხლა ჩხუბი არ ქონია არაფერზე და არც გარეგნობის გამო მქონდა მიხეილ სააკაშვილთან პრეტენზია და არც რაღაც პირადული რაღაც შეხედულებების გამო. მიხეილ სააკაშვილთან მე პრეტენზია მქონდა მისი მოღვაწეობის გამო, იმ ადამიანების გამო, რომლებიც მის გვერდით იდგნენ, იმ ადამიანების უფლებათა დარღვევების გამო, იმ ანტიდემოკრატიულობის გამო და ეს ადამიანები, ვინც ეს სისტემა შექმნა, სულყველანი ამ ხელისუფლებასთან ერთად შვენივრად კარგად, კომფორტულად გრძნობენ თავს და აგრძელებენ თავიანთ მოღვაწეობას და სწორედ ეს არის თავარი მანიშნებელი და ეს არის თავარი მიზეზი იმისა, რომ ეს ხელისუფლება აუცილებლად უნდა შეიცვალოს.
თუ არ შეიცვალა ეს ხელისუფლება, მაშინ ჩვენ მივიღებთ იმაზე უარესი ტიპის მმართველობას, ვიდრე ის იყო ნაციონალური მოძრაობის დროს და ნუ დაგვამაგრეს იმას, რომ ციხეში პატიმრებს არ აუპატიურებენ. ციხეში პატიმრებს რომ არ აუპატიურებენ, ეს არის აბსოლუტურად სხვა ხალხის დამსახურება და თუ მარტო ეს არის ამ ხელისუფლების დადებითი შედეგი, რაც მან დადო, მაშინ აფერუ ამ ხელისუფლებას. ზარია, კვლავ ჩვენ ტელემაყურებელი გვიკავშირდება, მოგესალმებით, გამარჯობათ. მოგესალმებით, საღამო მშვიდობისა, ძალიან გთხოვთ, ეთერი არ გამითიშოთ. იცით რა, რამდენი პარტიებია ჩვენს ქვეყანაში? 200 რაღაცა, ხო? ამდენი ორგანიზაციებია შექმნილი, მაგრამ ჩვენს მოსახლეობას, ესე იგი, ამოსუნთქის საშუალება მაინც არ აქვს. ეხლა მე თქვენ გეტყვით, ეროვნული ძალების იმედია გყავს, მაგრამ ეროვნული ძალების მიუწვის ევროპისკენ და ამერიკისკენ და პრიორიტეტია, პირველი პრიორიტეტია მაგათთვის ის, რომ ევროპა და ამერიკას გაიძახიან. ქართლებს ააშენებენ ეროვნული ძალები, ფაბრიკებს, ყოველმეურნეობას შექმნიან და ხალხს დაასაქმებენ თუ რა. ვინც მოვა ის რაც დირექტივა დევს, ის უნდა შეასრულოს ყველა მომსვლელმა. თუ ეროვნულები ძალას მოვა, ის უნდა შეასრულოს. ჩვენ ქვეყანა არა გვაქვს, ბიზნესმა და ინვესტიციებმა გადააყლაპა ქვეყანა. ხალხი უკიდურეს მდგომარეობაშია ჩავარდნილი, ამაზე არავის ხალხი არ აინტერესებს. ესე იგი, მარიაჟით არის ყველა დაკავებული. ქრისტიანულ ქვეყანაშია ეს რო ხდება, აი სამარცხვინოა. პატრიოტალია ხო შევიდა პარლამენტში. ეხლა ხომ უნდა აქვს უფლება რომ მოითხოვოს იქ ხალხის პარტია ვართო იძახის მოითხოვოს ხალხი რომ ამ მდგომარეობაშია სიტყვა თქვას რაიმე თქვენ მარტო იმაზე დაუთ რომ არჩევნები ესე იგი როგორმე არჩევნებზე გაიმარჯვოთ და მოხვიდეთ ხალხს არც თქვენი იმედი არ აქვს თუ გინდათ მართალი გითხრათ გარეთ აი ასე წყაროზე ასე ლაპარაკობს ხალხი გასაგებია ხალხო დიდი მადლობა თქვენ ზარჩენით იცი და ხალხს ნიჰილიზმი აქვს გასაგებია იცი და აი ეძებს რომ ვის იმედი ქონდეს ხალხს გეთახმებით არის ეგ მომენტი რაღაცა წინა შეკითხვას განმეორდებით და რა უნდა გაკეთდეს მოდის ბატონო ვახტანგ აი ხლა გვისმენს აუდიტორია და თქვათ აი რა შეთავაზება შეიძლება გავუკეთოთ ხალხს ხალხი არის მართლაც წაკვეთილი გინდა სოციალურად ავიღოთ გინდა ეკონომიურად ავიღოთ მომავლის იმედი დაკარგა უკვე ხალხმა და ეს ხელისუფლებას მაგაზეც იქით უწყობს ამასგანს რომ იქით დაიჩაგოს ხალხმა რაც შეიძლება მონური ის ყველაფერზე ხელს შეექმნოს ხალხმა და ამათვის უკეთესი იქნება ესე გაიხანძლებენ თავის ხელისუფლების მოღვაწეობას რა უნდა გაკეთდეს აი როდესაც საუბარი არის იგივე მოდიშვილი აი ადრე გამოსავალი იყო თქვათ ეროვნული მოძრაობის დროს ლიდერის ირგვლივ გაერთიანება პოლიტიკური ცენტრის შექმნა არის გამოსავალი ახლა ეგ პირველ რიგში აღნიშნოს რომ როდესაც პრეტენზია არის პოლიტიკოსების მიმართ რომ აი თქვენ ამას რატო არ აკეთებთ იმას რატო არ აკეთებთ მე ამაზე მაქვს ელემენტარული პასუხი და აი როდესაც ადამიანები საუბრობენ რამდენიმე დღის წინათ არანაირი პოლიტიკური პარტიები იქ არ იყვნენ ჩატარდა აქცია რომ ქართული მიწა არ გაიყიდოს რუსთაველზე პარლამენტში მოვიდა 200 ადამიანის გარდა არავის რომ არ გაინტერესებთ პატივცემულებო ქართული მიწის გაყიდვა არ გაყიდვის ბედი კომფორტულ სავალძეში რომ გინდათ ყოფნა ფეხის გამოყოფა რომ არ გინდათ სახლიდან ან იმაზე რომ ფიქრობთ რომ ჩემი შვილი იცი რა არის იუსტიციის სამინისტროში მუშაობს ან პოლიციაში მუშაობს და ვაიმე ეხლა მე მიტინგზე რომ გავიდე და ქართული ეროვნული ინტერესები რომ დავიცვა ჩემი ისა რა ქვია შვილი ან ქმარი უმუშავარი დარჩებაო და ჩვენ რომ ვთხოვთ ბრძოლას კი ბატონო ჩვენ ვიბრძვით თელი ჩვენი სიცოცხლე რატო არ გამოყვედით 200 ადამიანზე მეტი სირცხვილი თქვენ და აქ როდესაც საუბარი არის ხო არავის მით უმეტეს მე ლარიანი არ მიშოვია იმ პოლიტიკაში ყოფნიდან და მით უმეტეს ხელისუფლებაში ყოფნიდან 550 ლარით ოვერდრაფტით წამოვედი მინისტრთა კაბინეტიდან და ჩემ ოჯახს დღესაც ისე იმაზე უარესად უჭირთ ვიდრე თქვენ გიჭირთ მაგრამ გამოდივარ რა თქვენ გონიათ ჩვენ არა ვარ შეთავაზებები სამსახურები ჩვენ არა ვარ შეთავაზებები ბიზნესების მაგრამ ამაზე უარს ვამბობ და მივდივარ ბრძოლაში იმისათვის რომ ერთნაირთქესიანი და ქორწინება არ დაკანონდეს მივდივარ ბრძოლაში იმისათვის რომ ქართული მიწის გაყიდვა შეწყდეს მივდივარ ბრძოლაში იმისათვის რომ დეპორტაცია მოხდეს ყველა იმ უცხოელებისა ირანელებისა არაბებისა თურქებისა რომლებმაც თბილისი შეჭამეს მივდივარ ბრძოლაში იმისათვის რომ დიდგორის აღნიშვნა იყოს და ჩვენ მივდივარ ბრძოლაში და 150-200 კაცზე მეტი არ გამოდიხართ ქუჩაში და იცით რა მიზეზებს ვისმენ? ვაიმე სანდრო შვილო შენს გვერდზე დავდგებოდი, მაგრამ იცი რა არის ჩემი შვილი მუშაობს გამგეობაში და ჩემს შვილს მოხსნიან მერე
იქ მეორე კიდე რაღაცა იგივენაერ არგუმენტი მოყავს. თუ ამისი გეშინიათ, მაშინ შეეგუეთ როგორცაც შეგუებულები და იყავით, აგერ ვაცხადეთ. აი რა არის გამოსავალი? გამოსავალი არის რა თქმა უნდა პოლიტიკური ცენტრის შექმნა. ეს არის ხელისუფლების მიზანი. ხელისუფლებამ ჩააგონა ხალხს, რომ პოლიტიკოსები არ ვარგიან. ხო, არ არიან პოლიტიკოსები ეხლა ხელისუფლებაში, კლერკები არიან და ესენი ვარგიან. ესენი არიან კარგები, ხელისბიჭები არიან კარგები, ბანკის ფულის გადამხურდაებლები და მევახშეები. დიახ, მევახშეები არიან. მთელი ნახევარი საქართველო მთხოვდა დაასახელე ხელისუფლებაში ვინ არის მევახშეო და ერთი-ორი შეურაცხყოფელი წერილიც მომივიდა, რომ როდესაც საუბრობ მევახშეებზე, დაასახელეო და ჩვენო იმ მევახშეებს ნახე რა უკნავ. დავასახელე და დოკუმენტის დავდო, რომ ქუმსიშვილი არის მევახშე, ფინანსთა მინისტრი და პირველი ვიცე-პრემიერი. რომელიმე ხმა მოიგეთ? რა უთხარით ამ ქუმსიშვილს? აგერ თვითონ უწერია ადამიანს, რომ რიკო კრედიტში მას აქვს ფული ჩადებული და ხო, მის ფულს აპროცენტებთ თქვენზე და თქვენ რომ ბინები დაკარგეთ, თქვენ რომ ოქროულობა დაკარგეთ, თქვენ რომ ბანკანები დაკარგეთ, თქვენ რომ რაღაც საგვარეულო რელიქვიები დაკარგეთ, სწორედ აი ამ ადამიანების დამსახურება არის. კიდევ მეორე დეპუტატი არის გვარი დამაუწდა, ისიც მევახში არის ცნობილი, ისკო დასენი პარლამენტის დეპუტატი, ცნობილი მევახში არის, აგერ თვითონ ეს მათ უწერე მევახშეები არიან. რა, ამოიგეთ ხმა ვინმე, მიხვედით ვინმე, უთხარით რომ მევახშეები არიან, უთხარით რომ რაიმე უნდა გააკეთოს, დავტოვეთ ჩვენ ისევ ლომის ხახაში თავშეყოფილები და მე არ ვიცი, შეიძლება ვიღაცები მივიდნენ და სამსახურის თხოვეს რომ ხმას არ ამოიღებ ჩვენ წინააღმდეგო. აი ამაში არის ზუსტად საქმე. დიახ, ქართული მიწის საკითხი, მოდით ავიღოთ. ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი უახლოესი საქართველოს ისტორიაში. ყველა ხელისუფალი სააკაშვილის ხელისუფლების გარდა უფრთხილდებოდა ამ საკითხის გააქტიურებას და მით უმეტეს გაყიდვას მიწებისა. დაიწყო სააკაშვილის დროს მიწების გაყიდვა. იყიდეს ჩვენი მიწები ინდუსებმა, ჩინელებმა, არაბებმა, ირანელებმა, საკმაოდ დიდი რაოდენობით. შემდგომში მოხდა მორატორიუმი, ეს სიტყვიერი მორატორიუმია, რა თქმა უნდა, და აღარ ხდება ამ მიწების ეხლა შეჩერებულია ეს პროცესი. მაგრამ ახალი კონსტიტუციით პირდაპირ ყველა ადამიანს ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე შეუძლია მიწის ყიდვა და თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა ჩვენ ნათესავებს, ჩემ ნათესავებს, რომლებიც ბაღდათის რაიონში არიან და რომლებსაც პურის ფული არ აქვს, იმათ აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ ბაღდათის მიწები იყიდონ, ან თქვენ ნათესავებს კახეთში, გურიაში, რა თქმა უნდა, ჩამოვა ინვესტორი და კაპიკებში იყიდის ამ მიწებს, ქართულ მიწებს და შეკრუში იმ მიწაზე. უნდა თავის ნათესავებს ჩამოიყვანს, უნდა თავის მეზობლებს ჩამოიყვანს, უნდა მეგობრებს ჩამოიყვანს და ვისაც უნდა იმას ჩამოიყვანს და გააკეთებენ არაბულ, თურქულ, ირანულ, ინდურ, ჩინურ დასახლებებს საქართველოში და აქ საქართველოს შეჭამენ. საუბრობთ და ამაზე რა 200 კაცზე მეც არ ტკივა ამაზე გული? 200 კაცზე მეტი არ უნდა გამოსულიყო ქუჩაში? 200 კაცზე მეტი, კარგით, აი ვიწყებთ აქციებს, რამდენადაც ვიცი პატრიოტ ალიანსიც ვიწყებს. ვიწყებთ, ყველანი ერთად ვიწყებთ აქციებს, რომ კონსტიტუციაში შევიდეს პუნქტი, რომელშიც ნათლად იქნება გაწერილი, რომ ქართული მიწის გაყიდვა უცხოელებზე არ შეიძლება. ვიწყებთ ამისთვის შიმშილობას. აი ხავ ნახავ, რამდენი ადამიანი გამოხვალ ჩვენთან ერთად და რამდენი ადამიანი დაждდებით იმ სიცხეში და რამდენი ადამიანი შიმშილებთ. თქვენ არ გამოხვალთ, ჩვენ დავждდებით, ჩვენ ვიშიმშილებთ. ჩვენ შევწირავთ თავს ამ საქმეს, იმიტომ რომ ჩვენს უკან არაფერი არ არის. ჩვენი შეგრებული ცხოვრება ვიბრძოლეთ და ჩვენ არ გვინდა ჩვენმა თაობამ ჩვენს შვილებს დაუტოვოთ. საქართველოს, სადაც ქართველები არ იქნებიან, არ იარსებებენ. და კიდევ ერთი თემა. 2 წელია გავყვირი ვარ. აი ხმის ჩახლეჩამდე, რომ აღმაშენებლის გამზირი არის ოკუპირებული უკვე. არაბების, ირანელების, თურქების და აფრიკელების მიერ. უკვე ოკუპირებულია ეს ყველაფერი. და პრემიერ-მინისტრი გამოვიდა, ამ ჩემ განცხადებას გამოეხმაურა და შინაგან საქმეთა მინისტრს დაავალა, რომ აი იქო სიტუაცია გააკონტროლოთ. გავიდა 4 თუ 5 თვე. არავის თითიც არ გაუნძრევია. პირიქით უარესი ხდება. უფრო მეტი და მეტი უცხოელი ჩამოდის, უფრო მთელი პლეხანი უკვე შესყიდული აქვს მათ. საღამოს ქართველს იქ გაუჭირდება გასვლა, რადგანაც იქ არის კრიმინალური დაჯგუფებები, უკვე მათ შექმნეს კრიმინალური დაჯგუფებები, რომლებიც ქართველებს უსწორდებიან. ქართველი 15-16 წლის გოგოების პროსტიტუციაში ჩაბმა ხდება.
ნარკოტიკების გაყიდვა ხდება უკვე იქ, ეს არის ერთგვარი გეტო უკვე შექმნილი და რაც ყველაზე მეტი საშინელებაა. ამასინათ ვიგებ, იქ არიან, მე ინფორმაცია მომდის, ლაზები არიან ჩვენი ქართველები, რომელსაც იქ გახსნილი, პატარა თავისი ობიექტი. ხა ისინი ქართველები არიან, ნეტავი ბევრი ქართველი ჩამოვიდეს საქართველოში და გახსნას, ხო? და მათ აქვს რა თქმა უნდა ინფორმაცია აი ამ თურქებისგან და არაბებისგან რა ხდება. რამოდენიმე ხნის წინ, მაშინ, როდესაც საქართველოს მთავრობამ ჩაიდინა სამართლო აქტი და თურქების მოთხოვნის შედეგად დიდგორობის დღესასწაულის გაუქმებაზე დაიწყო საუბარი, ეტყობა ამით გათამამებულები, ახლა გეუბნებით აი მართლაც ამაზრდნენ ფაქტს. მოხდა შეკრება, სადაც ძირითადად იყვნენ არაბი, ირანელი, იქაური ბიზნესმენები, რომლებიც თურმე საკმაოდ ხშირად იკრიბებიან და უკვე რაღაც გარკვეული თავის საზოგადოებასავით აქ შემოჩნდა. ერთ-ერთმა წამოყენა წინადადება, რომ დავით აღმაშენებლის პროსპექტს გადაერქვას სახელი და აღარ ეწოდოს დავით აღმაშენებლის პროსპექტი და დავით აღმაშენებლის სახელი დაარქვან სხვა ქუჩას. რადგანაც დავით აღმაშენებლის პროსპექტზე ძირითადად ბიზნესს აწარმოებენ იმ ქვეყნის წარმომადგენლები, რომლებიც თავის დროზე დავით აღმაშენებელმა დაამარცხა დიდგორის ბრძოლის დროს. აი წარმოიდგინეთ შემდგომში ეს წინადადება იქ უარყოფილი იქნა, იმიტომ რომ იმიტომ კი არა რომ დავით აღმაშენებელს არა, ჯერ ამის დრო არ არისო, მაგრამ ეს საკითხიო როცა უფრო მეტად მომძლავრდებითო, აუცილებლად უნდა დავაყენოთ. აი ახლა ხვდები, ძეგლი ცენტრიდან რატო გადაიტანეს იქით? მოთხოვნა იყო რომელიღაც ქვეყნის. მოთხოვნა იყო, მე გეტყვით პირდაპირ. მოთხოვნა იყო, ყაზახების მოთხოვნა იყო, რომ დავით აღმაშენებლის ძეგლი არ მდგარიყო იქ, სადაც არის მათი სასტუმრო. ეს რა ყველა მარიცის ხაშურის ცენტრში ჯვარი რატომ აიღეს? იმიტომ რომ თურქმა მძღოლებმა განაცხადეს რომ როდესაც შემოვდივარ და ჯვარი რო გვეგებებაო შემდგომში ავარიები მოგდისო და ჩვენო აღარ ვილითო ამ გზიდანო და ამიტომ აიღეს ჯვარი აიღეს წარმოიდგინეთ და სააკაშვილის დროს მოხდა და შადრევანი გააკეთეს იქ ხო იმიაში რა ქვია ქუთაისის ცენტრში რატომ აიღეს დავით აღმაშენებელს რატო ებრძვით დავით აღმაშენებელს რატო თქვენზე დიდი რომ იყო და თქვენსავით სამშობლო რომ ბოდიშთა ფეხებზე არ ეკიდა და იმიტომ რომ საქართველოს გამაერთიანებელი იყო, იმიტომ რომ ვაჟკაცი იყო, იმიტომ რომ ჭკვიანი იყო, იმიტომ რომ მასზე დიდი მეფე და მასზე დიდი პირველი პირი საქართველოს არ ყოლია და წარმოიდგინეთ ჩვენ რა დღეში ვართ, ესე იგი დავით აღმაშენებლის პროსპექტმა აღარ იარსებობს. დავით აღმაშენებლის ძეგლები გატანილი არის თბილისის და ქუთაისის ცენტრიდან დიდგორობის დღესასწაულს თურქების გამო არ უნდა აღვნიშნოთ და კიდევ უფრო მეტი საშინელება რაც ხდება, ეს არის ის რომ ეხლა აპირებენ რესპუბლიკის მოედანი აღმაშენებლის გამზირი ხო მათი არის? ეხლა აპირებენ ეგრეთ წოდებული ვარანცოვის გამზირის მთლიანად ოკუპირებას და შემდგომში აპირებენავლაბრისკენ გადასვლას. და წარმოიდგინეთ, ნახევარი თბილისი იქნება მათ ხელში. რა არის აქ გამოსავალი? მე რომ სანამ ვიყავ, მე ჩემზე იყო ჩაბარებული უცხოელებისთვის ბინადრობის უფლების მიცემა. ეხლა კარგად ხვდებით, როგორაც ვაძლევდი, მე მათ ბინადრობის ერთზე არ მიმიწია ბინადრობის უფლება. სანამ მე ვიყავი სამინისტროს ხელმძღვანელი, ერთ უცხოელზეც კი არ მიმიწია ბინადრობის უფლება. რა არის აქ გამოსავალი? მასობრივი დეპორტაცია მათი საქართველოსთან. ისინი უნდა წავიდნენ თავიანთ ქვეყნებში და ჩვენი ქუჩები უნდა გაიწმინდოს ამ კრიმინალური ტერორისტებისგან, რომლებიც დივერსიას ახდენენ ქართული სახელმწიფოს ტერიტორიაზე. დიდი მადლობა ძალიან რაღაც სენსაციური განცხადებები აი მოისმინა ჩვენმა ტელემაყურებელმაც. ფრთხილად უნდა ვიყოთ ქართველებო და დიდი მადლობა სანდრო თქვენ დღეს ჩვენი სტუმარი იყავით, მაშინ ასე გაანონსდა აქციები, გაანონსდა შიმშილობები და აი ახლა ყურადღებით უნდა ვიყოთ ყველა ერთად თუ გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა გადარჩეს. დიდი მადლობა. 2017 წლის